მერაბ დვალიშვილი, სალამი ძმა. მშენებლობიდან გესალმები შენე ჯიგარო. შენ ოქრო 50 ტონიანი ის არ დაგჯახებია, არა? მატარებლის თუ არ მოხვედრია ალბათ ყბაში, ხო? გადახვედი ახლა შეურაცხყოფას ანიშნავს ეგა ჩვენთვისა, რაც შენ რაც ჩაწერე შუბები დავხიე და რაღაცები, რა შუბები დახიე? კაი კომენტარის დამწერიც ქართველია და თუნდაც ცუდი დაგიწეროს, ისიც ჩვენი ქართველი და სისხლი არის, ხო? რას იშოვით ხომე ამ ამერიკაში შვილო და მერე ახლა დაკნინებაზე ხართ იმისა რა, შენი მოსახლეობის დაკნინებაზე ხარ, შუბები დაგიხიე. შენ ჯიგარო არ იცი ჩხუბი რა არის გეტყობა, მან გასუქდი მან და გამოსუქდი ამერიკაში და ამოვიყვანეთ ყელში, ჯერ პოლიტიკოსებმა ქვეყანა შეჭამაით და სპორტსმენებმა დაგვაქციეით. რა გინდათ შვილო, ვერ გავიგე ხალხისგან აა. მეც მშენებელი კაცი ვარ, 20 წელი აკრძალული მაქვს ჩხუბი. ბავშვმა გამომიგზავნე ეხლა ჩაწერეო ძიაო გეხვეწებიო რა და ჰაგენში ვცხოვრობ ჯიგარო, ჰაგენში. გამიგე? ჰაგენში, გერმანიაში. ფული ხო გაქვს? ჩამოდი ჯიგარო და ორი რაუნდი ვიჩხუბოთ. ბაზარი არ არის, 25 წელი არ მიჩხუბია ძმაო. რავი. არ შეიძლება ჩემთვის ჩხუბი აკრძალული მაქვს რა. მაგრამ მოდი შენი გულისთვის ვიჩხუბებ. მერე ვერ ვის შუბას დახევს, მერე მაგაზე ვილაპარაკოთ ბევრი რა. და მე პოლიტიკურ თემებზე ვწერ მეტი წილი ვიდეოსა და ნებისმიერ პოლიტიკოსს ვიწვევ პოლემიკაში. მოვიდნენ, დაბრძანდნენ და გავესაუბრები რა. ქართველი ხალხის დაჩაგვრის უფლება არავის არ აქვს, არც კომენტარით და არც შუბები დაგიგლიჯე და დაგიხიე, რაც არ უნდა დაგიწერონ, შენი შვილია და შენი ქვეყნის შვილია და ცოტა საკურავედ დაუდეი თავსა, ფულს რო იშოვით ხოლმე შვილო, ნუ აგივარდებათ თავში. თუ არა და ჰაგენში არის ჯოზეფი მშრომელი, მშრომელი ჯოზეფი. აქა ვარ. ორი რაუნდი ვიჩხუბოთ ძმაო, ბაზარი არ არის. ვინ ვის შუბას დახევს, მერე ვილაპარაკოთ. თუ გინდა რომ შუბის დახევა გასწავლო, შენ ალბათ ჩაცუცკული არ მოგიფსმია ჯიგარო და მაგიტო ლაპარაკობ ბევრსა. თუ ნაბეღლავმა გაწყილა. ნინა დრამაც წამოიყვანე? დრამანი ნიკოც წამოიყვანე. და მერე ნახე რა მოგივა იმის თვალწინა. გონებაზე მოდი და ხალხის შეურაცხყოფაზე ბიჭო, თავი დაანებეთ ნებისმიერმა სპორტსმენმა. ძალად სპორტსმენებმა შეყარეს კალათბურთელი მერი, შტანგისტი პარლამენტარი, მოჭიდავე პარლამენტარი, ახლა ესეც გამოვიდა, ახლა რუსეთის დედის და რა გინდა. ან რა იცი რუსეთი, ან შიდა პოლიტიკა რა იცი შვილო. წადი დაბრუნდი ისევ ამ მშენებლობაზე და ლესეი რა. გაარტყი რაღაცა კოშკსა ქართველი ხალხის სიყვარულით და დაიმსახურე რაღაცა მწვერვალი, მოიპოვე და გამომიხვედი რა. გაჩვენებ შენ გაქანებული მატარებელი როგორ გეჯახება. ჩამოდი აქ, ჰაგენში ვარ მე. თუ არა და ვიზა ამიღეი და მანდ ვიჩხუბოთ შენთანა. შენთან ვიზა ამიღე, ამერიკული ვიზა ამიღე და მე ჩამოვალ პირადათა მან და ორი რაუნდი ვიჩხუბოთ მე და შენა. ქართველებმა რა, არ ვიდეოს გარეშე ვიჩხუბოთ. თან სალაპარაკოცა მაქვს ბევრი შენთანა. გამიგე? ქართველი სიყვარული თუ იცი, იცოდე ბოლომდე. გამწარებული ერისგანა რა გინდა შვილო, ჰა? ყველა ატყუებს და ყველა გადაყრაზე არის და ყველა გაძარცვაზე არის, ვინც კი ფული იშოვა, ქართველის ჭამაში გძვრება სული შვილო. სპორტსმენი თუ ხარ, იყავი და დაიმსახურე ქართველი ხალხის სიყვარული. შეურაცხყოფაც რომ მოგაყენო, მაინც შენიანი ვარ მე. ეგ აიცოდეთ ნებისმიერმა ქართველმა, მაინც შენიანი ვარ. და მაინც მეყვარები, როგორიც არ უნდა იყო, თუ სიყვარული იცით შვილო. ნაბეღლავის წყალი დალია, რაღაცა მილიონი დოლარი გააკეთე და დაიწყო აქა შუბების დახევა. დაგახევინებ შუბებს, ამიღე ვიზა მოდის მშრომელი ჯოზეფი. მოდის და გაჩვენებ შენ როგორ უნდა ჩხუბი.